მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიხილავთ მათ ბანდიტები იაგუარების წინააღმდეგ. ეხლა გამოვლენ ჩვენი ფეხბურთელები და ვნახოთ რა მოხდება ამ მატჩში. ეს უკვე მეოთხე მატჩია მგონი და ეს მატჩი შეიცავს ორ მატჩს, ანუ ორ ლეგს, ანუ აგრეგატებს და ესეც ესენი. გამოვიდნენ იაგუარები. იაგუარების შემადგენლობა: მეკარე ლუკა ბოკუჩავა, სტრაიკერი საბა ჩოკოშვილი და დეფენდერი სანდრო. ეხლა გამოვიდნენ ბანდიტები. ესეც ბანდიტები. ბანდიტების შემადგენლობა: სტრაიკერი ადო ბუკუჩავა, დეფენდერი თომა ყურკაციშვილი. ესეც ჩვენი ბანდიტები. თქვენი აზრით რამდენით დასრულდება ეს მატჩი? განგსტერ ფუტერა კრიმინალი. აი, არ ვიცით რადგან ყავთ მეკარე. წინაზე 7-1 წააგეთ, რას ფიქრობთ ამაზე? არაფერს. განმეორდება ეს იგივე? მეორეჯერ? შეიძლება პირველი თამაში 7-1 მოვიგოთ და ეხლა მგონი ვერ ხვდებით, მაგრამ იმ კაცთან გეხართ, იმ კაცის გვერდით გეხარ, რომელმაც 7-1 ხო, არ ვიტყვი. ხო, ვიცი, ჩემი ბიძაშვილია დებილი. კაი, იაგუარები მოდით. აი ესე ასე კომენტატორი წინა მატჩის ლუკა ბოკუჩავა და აი კიდევ ერთი 7-1-ის წამგები. კაი, თქვენი აზრით რა მოხდება ამ მატჩში? მოვხსნი ყველაფერს. ვეცდები. შენი აზრით? აი მან უნდა ითამაშოს კარგად და უყურეთ არ შელო. კაი, ჩვენ უყურეთ არ შელო. და დაიწყო მატჩი! გახსნა სანდრო მატჩი ესა? ოპა. აქ შეიძლება რაღაცა მოხდეს? დატყვა! 1-0! 1-0 თომა ყურკაციშვილმა ანგარიში გახსნა. თომა ყურკაციშვილმა ეგრევე აი თამაში დაიწყო. ეგრევე გახსნეს ანგარიში, ხო არ ღადაობ. ბანდიტები იგივე და დაიწყო. 1-0-ია. ეგრევე გახსნეს ანგარიში ბანდიტებმა. იაგუარებს უჭირთ. აბა. ცუდი დარტყმა და ბურთი ბანდიტებს გადავიდა, ოე! გადავიდა. აბა, აქ კაი პასია! აქ შეიძლება 2-0! ამის გავიდა! კუთხურია! კუთხურს ჩააწვდის ბანდიტები, აქ დარტყმა! დაბლოკა, სამა. აბა, აქ შეიძლება რაღაცა, მიდი, გოლი! არა! აქ შეიძლება რაღაცა მოხდეს, ადოს დარტყმა! 2-0! დაიწყო მატჩი. აბა, აქ ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა. ადოს დარტყმა შეუძლია. აბა, აქ შეიძლება რაღაცა კაი მოხდეს. კაი მოტყუება! საბა! გადავიდა, გადავიდა. გადავიდა, ეგ გადასულია. ბურთი ბანდიტებს, კაი პასია, შეიძლება დარტყმა, არაფერი ლუკა. აბა, აბა. კაი აღება იყო. 1-0-ია. კარგად თამაშობენ ბანდიტები ძალიან. აბა. აბა. სანდრო შეუძლია. აბა, ლუკა გამოვიდა. შეიძლება აქ რაღაცა. აქ დარტყმა შეიძლება. აცდა! კუთხური, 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 კუთხური ბა. ერთხელ გამოვედი, ვაკეთებ! არა, კუთხურის ჩაწვდა შეიძლება ახლა. სანდრო! ცუდი პასია ძალიან სანდროსგან. აბა, აქ შეიძლება რაღაცა. აა, დიდი არაფერი. აქ ადო წინ გაიჭრა! აცდა! ძალიან კაი მატჩია. აბა, აქ შეიძლება რაღაცა მოხდეს. გადავიდა, გადავიდა ბურთი ბანდიტებს. აქ შეიძლება კაი პასი გაუკეთდეს. აქ დარტყმა შეიძლება. გადასული გოლი. ძალიან ცოტა დააკლდათ ბანდიტებს მესამე გოლის გატანა. აბა, აქ შეიძლება გოლი გავიდეს. არა!. 10 და ძალიან ცოტათი 10 და ბანდიტებს უკვე 2 მილიონი დარტყმა ექნებათ. აბა. ლუკა, კაი პასი გააკეთა, საბა. სადა იყო? სადა იყო? ეს არის ჯარიმა, ჯარიმა. ეს ჯარიმაა. ჯარიმას დაარტყავს. ვინ დაარტყავს ჯარიმას? დარტყმა! გოლ! 2-1, 2-1. აქ თამაში არიან. დაიწყო. შუაში დადეთ, ეგ არაა შუა. არა, ეგ შუა, ცოტათი, ცოტა კი, წინ. გაიწიეთ. შუაში უნდა დადოთ. დაიწყო. დაიწყო. 2-1 აგერ. კაი დარტყმა იყო არა და ნუ ცოტათი ძალა აკლდა და სიმაღლე. აგერ დარტყმა არ იყო. ძალიან ცოტა დააკლდა ლუკას, მაგრამ ზედ მაღალი დარტყმა იყო. აქ შეიძლება დარტყმა! ძელი, ძელი! გოლი იყო ხო? გოლი იყო. ძელი იყო. გოლი იყო. გოლი იყო. აქ ჩანს რომ ძელი იყო. Yes! ბიჭო, გოლი იყო. გონ ძელი იყო ეს, კი. არ იყო ძელი, გადაოყო. აუ სად რა? მიდი, მიდი. მიდი. არ დაარტყმევინ! აქ შეიძლება დარტყმა. აბა. 4-2 იმათია. ბანდიტები აუ ცაწუდია. მოდი, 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 ადი. ოპა, რა კაი პასი იყო! სანდრო კარგად თამაშობს? არა, ცუდად თამაშობს. მოდი ხა. შეიძლება საბაზე. არა, გადასული. მოდი, სანდრო! აუ, არ გამო. აბა. აბა, აბა, ძალიან კაი დარტყმა. გოლ! 3-1, 3-1. 3-1, 3-1 და ტაიმი დასრულდა. ტაიმი დასრულდა. მარტო სანდრო. მოდით, მოდით და ისა რა ქვია? ხო იცით? კომენტარები და ინტერვიუ. კაი, პირველი მე ვიტყვი. ხო. მოკლედ, ძალიან კარგი თამაში მიდის. მეორე ტაიმიც ესე უნდა იყოს და შემდეგ კიდე თამაში რო იქნება მე და ადო და ამ სამს შორის. კიდე ეგეთ თამაში, ოღონდ უფრო უკეთესი, უფრო მეტი შეგვიძლია მე და ადოს. ადო. მეც ესე. მე რას ფიქრობთ? მეც ესე ვფიქრობ. აბა, ლუკა. თქვენ პირველი ტაიმში სამი გოლით გაუშვით. ბიჭო, მარტო მტოვებენ, თორე რაცვაში რო კარგად დადგნენ, მერე ამათ მოუგებ. ეს ვაფშე ვერ მტავს. აუ ის კარგი, კიდე ჩვენ საბა, თქვენ რას ფიქრობთ? ეხლა ეს ჩვენი აუ, საბა სულ სკიპავს. 2-3-ზეა და ისე ის ჩვენი იქნება. ესე ის თუ იმით. კაი, კარები შეცვალეთ. არა ბიჭო, არა. რატომ? უფრო ისა სამნი. აი, უფ, კარები ყოველთვის იცვლება. სა გაჩ ბურთი ჩვენი. მეორე ჯერ. არა. არა რა, მეორე ჯერ. მეორე ჯერ ეს არა, თქვენ არ დაგვეწვია ჩვენ. ხო, თქვენ იწყებთ ამას. თქვენ გაიტანეთ და როგორ დავიწყეთ? 2-2-ზეა. თავი არა. არა, თავი კაი, სანდრომ ფორფეიტი გააკეთა. დაიწყო, საბა ცუდად თამაშობს. 3-1-ია, ქამბექის შეიძლება ყოველი შემთხვევისთვის. დარტყმა! სამი ტარი! სამამ გოლი შეაგდო! შუაში დადე, შუაში. აბა რა! დაიწყო. შედი, შედი. აქ შეიძლება დარტყმა. აბა საბა კარგად თამაშობს. აქ დარტყმა შეიძლება. 3-3! 3-3! 3-3! ეი, what the fuck? შუაში დადეთ ბურთი 3-3. ძალიან სწრაფი ქამბექი. დაიწყო. აგერ თომა. გადასული გოლი. ლუკა. აბა, კაი მოტყუება. აქ შეიძლება დარტყმა. გადავიდა, გადავიდა. და გაგრძელდა თამაში. 3-3-ია. აქ შეიძლება დარტყმა. 4-3. 4-3.. 4-3. 4-3. ადომ გოლი გაიტანა. დაიწყო. აბა. საბა. მე ამ გაკეთებელი აღარა ვარ იქ. რა გეიქნეს 5-3. აბა, შეიძლება დატყმა. პასი. დაპასა. 4-5. ხო, 5-5. ეგ ვთქვი. კიდევ ერთი გოლი დასჭირდებათ ქამბექისთვის. არა! დიდი არაფერი არ იყო ეს. მოდი, მალე! ა? აი, პასი შეავლა გაუკეთა საბას, ლუკას და გადავიდა. ოპა, ძალიან ცუდი შეცდომა, მაგრამ მაინც არაფერი მოხდა, ისეთი. 6-4. რა პასი? ადო ყველა მატჩში იგებს, რასაც თამაშობს. აბა, გოლ! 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 არ იყო, მაგას როდი შეეხო? შეეხო ეხა აღარ ყოველად შეეხო. 6-5. როდი შეეხო მაგას? მერე რა? არ გადასული. მერე გადასული. ეგ გადასული არ არის. ისაა გადასული, შიგნით რო ვარდება. 6-5-ია. არა, ეგ გადასული. ეგ გადასულია. ეგ შიგნით არ. აბა, თავით გამოტანა. აუ! დარტყმა! 6-6! 6-6! თამაში გათანაბრდა. ხო, დროს გავიტანე. გოლ, დროს გოლ! აუ ბეჭო, რა გინდა? ანუ სერიოზულად ხო არ თამაშობ? 7-6. აი მიდი მომეცი რა. კაი, ადო, პასა ვერ ითხოვე. თვითონაც გვემუქრება. აბა, კაი დარტყმა იყო. დარტყმა, ოპა, საბას შეუძლია დარტყმა. სადა იყო? ჯარიმა, ჯარიმა, ჯარიმა. ჯარიმა. არა! რაც? მაშინ გაიგე. ატყობს პენალტს საბა, კი არა ჯარიმას. და სად გაუშვა? რა ბოლა შედევი, შენ საიდან დაასკუნე? ორი წუთი დარჩა. გამეორება არ უნდა იყოს? რა გამეორება, რატო უნდა იყოს გამეორება? ჰა? გამეორება არ უნდა არა. უნდა იყოს, კი, აგრეგატები არის. გამეორება! მერე. გამეორება! მერე. რატოა გამეორება? არა, თამაშის განმეორება, ანუ 7-6 ხო? დაიწყო. მიდი, ჰა. საბა შედი. შუაში შედი, შუაში დადით. კაი, ხო, იქ მანდ დადით. აბა. აქ შეიძლება დარტყმა! 7 7 7 7. დაგაბიჯა? მაშინ ჯარიმა. მაშინ ჯარიმა. მაშინ ჯარიმა. რატო ვინი შეჭამე რა? ყელებში. ლუკა თამაშობს კარგად. შეიძლება აქ დარტყმა. გადავიდა, გადავიდა, გადავიდა. გადავიდა. გოლ! გოლ! 7 7 7 7. ერთი წუთი დარჩა და მატჩი დასრულდება. ერთი წუთი და დაჟე ისა რა ქვია. 20 წამი დარჩა რა, ერთი წუთი, 20 წამი. და თუ 20 წამი დასრულდება, პენალტებში გადადის. დამატებითია? მერე აგრეგატია. აა ხო, აგრეგატია. 7-7-ია ჯერჯერობით. არა, აგრეგატია. მოდი! შენ არ მახსენე? 7-7-ია. მოდი, ჰა! ოთხი წამი და დასრულდება თამაში. Full time. So 7-7. ეს რანაირი მატჩი იყო, არ ვიცი, მაგრამ 7-7 დასრულდა.